Borjomis პირველმა ჩამომსხმელმა ქარხანამ 1000 წლეულის ინოვაციის კონკურსის ფინალისტებს უმასპინძლა. Ახალგაზრდებმა აიდიეს ბორჯომის ჩამომსხმელი ქარხანა დაათვალიერეს და მინერალური წყლების წარმოების პროცესს გაეცნენ. Ჩვენ გახლავთ 1000 წლეულის ინოვაციის კონკურსის გამარჯვებულები და სპეციალური ფინალისტი გუნდებისთვის მოეწყოთ ორი ბორჯომში და დავათვალიერეთ ბორჯომის ჩამომსხმელი ქარხანა და დათუშოთ ნახეთ თუ როგორ ისმება უკვე ბორჯომის მინერალური წყალი და ჩვენ ძალიან საინტერესო იყო. ჩვენ გამოვიგონეთ პროექტი მულტიკლიმატიზატო, რომელიც მას დაიკავა პირველი ადგილი და ჩვენ დავესწავლეთ კონადის სატოში სამიჩი, ნასას ცენტრი, ეს იყო კენედის ცენტრი და იქ წავადგინეთ ჩვენი პროექტი, ამ დიდი მოწონება დაამსახურა ნასას მეცნიერების მიმართ და იქ სხვადასხვა კვლევების მოეწყო ასევე. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო 1000 წლეულის ინოვაციის კონკურს, რომლის წყალობითაც მოხდით აქ პრინციპში და ძალიან დიდი მადლობა IDS ბორჯომის კომპანიას, რომელმაც შესანიშნავი ტური მოგვიწყო. 1000 წლეულის ინოვაციის კონკურსის მიზანი ახალგაზრდებსა და სკოლის მოსწავლეებში გამოგონებების პოპულარიზაცია და წახალისება. წელს კონკურსში პირველი ადგილი ახალციხის საჯარო სკოლის მოსწავლეებმა აიღეს. გამარჯვებულებმა მულტიკლიმატიზატორი გამოიგონეს, რომელიც მოსალოდნელი წვიმის შესახებ ინფორმაციას რამდენიმე დღით ადრე გვატყობინებს. 1000 წლეულის ინოვაციის კონკურსი წელს პირველად გამოცხადდა საქართველოში და საკმაოდ წარმატებით განხორციელდა. კონკურსმა გამოავლინა უკვე გამარჯვებული გუნდების, რომელმაც მონაწილეობა მიიღეს ამერიკის შეერთებულ შტატებში, ნასაში, კონრადის ფონდის ინოვაციების სამიტში. ამ ეტაპზე ვართ კონკურსის ფინალურ ნაწილზე, რაც გულისხმობს ცნობიერების ასამაღლებელ კამპანიას, ანუ სკოლებში ვიზიტებს, მოსწავლეებთან შეხვედრებს, ინფორმაციის მიწოდებას და ამასთანავე სხვადასხვა საინტერესო ღონისძიებებში მონაწილეობას. ძალიან დიდი მადლობა გვინდა გადაუხადოთ კომპანია IDS ბორჯომს, რომელმაც პირველ ჩამოსხმელ ქარხანაში უმასპინძლა დღეს ჩვენს ფინალისტ გუნდებს და ძალიან საინტერესო ტური და ექსკურსია შემოგთავაზა ქარხანაში. აღნიშნული კონკურსის მხარდამჭერი კომპანია IDS ბორჯომის საქართველო განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო და თბილისის მერია. IDS ბორჯომი მომავალი თაობის განათლებისა და განვითარებისთვის კიდევ არაერთი აქტივობის განხორციელებას გეგმავს. კომპანია ბორჯომი არაერთ აქტივობას გეგმავს ახალგაზრდა და მომავალი თაობის განათლების და განვითარებისთვის. დღევანდელი დღეს სწორედ ამის დასტურია. დღეს ყავთ ახალგაზრდა გამომგონებლები ქარხანაში, მათ თავისი თვალით ნახეს, როგორ ხდება ბორჯომის წარმოება. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო 1000 წლეულის ფონდს ესეთი საინტერესო კონკურსის დაგეგმისთვის. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან გასახარებელია ეს ფაქტი, რომ ამ კონკურსში პირველ ადგილზე სწორედ ახალციხელი მოსწავლეები გავიდნენ და მინდა კიდევ ერთხელ მიულოცო მათ ეს გამარჯვება.